კონსულტაციები ქართულ ოცნებაში რა საკითხებზე მსჯელობენ პარტიის ცენტრალურ ოფისში. თბილისის ზოოპარკში სპილო გრანდისთვის ეშვის ამოღების ურთულესი ოპერაცია მიმდინარეობს. საქართველოში უცხოელი ვეტექიმები იმყოფებიან. ტერაქტი ავღანეთში ქაბულის სიახლოვეს მომხდარი აფეთქების შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა, 5 კი დაშავდა. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე ახალ ამბებს მარიამ ვაშაძე გაგაცნობთ. ამ წუთებში პარტია ქართულ ოცნებაში შეხვედრა მიმდინარეობს. როგორც ცნობილია, მას ბიძინა ივანიშვილი, კახაკალაძე და ირაკლი კობახიძე ესწრებიან. შორინა ხვიჩია განავრცობს თემას ახლა ღია ეთერში. შორინა, თუ არის ცნობილი, რა საკითხებზე იმართება კონსულტაცია? სავარაუდოდ დიდი ალბათობით საუბარი ეხება მეორე ტურისთვის მოსამზადებელ სამუშაოებს, თუმცა უფრო დეტალურად ამ თემაზე ჩვენ გვეცოდინება მას შემდეგ, რაც დასრულდება ეს შეხვედრა ქართული ოცნების ოფისში და რომელიმე ლიდერი ჩვენთან გააკეთებს კომენტარს. შესვლისას მათ კომენტარი არ გაუკეთებიათ, ყველა მათგანი შევიდა მეორე შესასვლელიდან, მანქანის შესასვლელით. რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ვნახეთ, რომ თბილისის მერმა საკუთარი ავტომობილით უკვე დატოვა შენობა, იმის გამო რომ მას როგორც თბილისის მერს ჰქონდა დანიშნული ღონისძიება, დანარჩენები ისევ რჩებიან შენობაში. აქ არის ბიძინა ივანიშვილი, აქ არის პარლამენტის თავმჯდომარე, პრესსამსახურის ინფორმაციით პოლიცსაბჭოს სხვა წევრებიც ესწრებიან ამ შეხვედრას, თუმცა დეტალურად სახელების და გვარების შესახებ ინფორმაცია ჯერ ჩვენ არ გვაქვს, ვინაიდან არ გვაქვს გადაღებული თავად შეხვედრის კადრები და არ გვაქვს შესაძლებლობა დავინახოთ, რომელი დეპუტატების მანქანები დგას გარაში. დანამდვილებით რაც არის ვიცით ის, რომ აქ არის ბიძინა ივანიშვილი, პარლამენტის თავმჯდომარე და იმყოფებოდა თბილისის მერი კახაკალაძეც. საუბარი ეხებოდა მეორე ტურისთვის მოსამზადებელ სამუშაოებს, რადგან ქართულ ოცნებაში ჯერ კიდევ გუშინ და პირველი ტურის შედეგების წინასწარი პარალელური დათვლის შედეგების გამოცხადების შემდეგ ისინი ამბობდნენ, რომ უფრო მეტი მობილიზებაა საჭირო მეორე ტურისთვის და განახლებული ძალებით შეეცდებიან, რომ მოემზადონ მეორე ტურისთვის, რადგან გამორიცხავენ იმის შესაძლებლობას, რომ მათ მიერ მხარდაჭერილმა კანდიდატმა, დამოუკიდებელმა კანდიდატმა სალომე ზურაბიშვილმა ვერ გაიმარჯვოს, რადგან ის უნდა იყოს პრეზიდენტი, როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ და არ დაუშვებენ იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა დააბრუნდეს ხელისუფლებაში. სწორედ ამ თემებზე მიმდინარეობს ახლა მსჯელობა და სახავენ იმ სამოქმედო გეგმას, რომლის მიხედვითაც უნდა მოემზადონ მეორე ტურისთვის. მე შეგახსენებთ, რომ შეხვედრა ამ წუთებშიც მიმდინარეობს და ჩვენ ველოდებით დასრულებას, რომ პოლიცსაბჭოს რომელიმე წევრმა ჟურნალისტებთან კომენტარი გააკეთოს. მადლობთ, შორენა ხვიჩია იყო. ბათუმის საოლქო საარჩევნო კომისიამ საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით შესული 19 საჩივრიდან 5 დააკმაყოფილა, 14 კი უსაფუძვლოდ ცნო. დარღვევები ძირითადად პროცედურული ხასიათის იყო და საოლქო კომისიამ საარჩევნო ადმინისტრაციის მოხელეების მიმართ სანქციის სახით მხოლოდ შენიშვნები გამოიყენა. საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის თქმით, დაკმაყოფილებულ სარჩელებში პროცედურულ დარღვევებზე იყო საუბარი, რაც რაიმე სახის გავლენას არჩევნების შედეგზე არ მოახდენს. საპრეზიდენტო არჩევნებზე ბათუმის საოლქო საარჩევნო კომისიაში 10 სარჩელი ნაციონალურ მოძრაობას კი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს ჰქონდათ შეტანილი. შემოსული 19 საჩივრიდან ყველა განიხილა დღეს ბათუმის საოლქო საარჩევნო კომისიამ, მათგან 5 საჩივარი დააკმაყოფილა. კომისიის წევრებს მიეცათ დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომა შენიშვნის სახით. ის რომ ძირითადად არჩევნების დღეს ფიქსირდება პროცედურული ხასიათის დარღვევები, უმთავრესად მიუთითებს იმაზე, რომ საუბნოს არჩევნო კომისიის წევრები ჯერონად ვერ ახორციელებენ მათზე დაკისრებულ ვალდებულებებს. ეს გახოთ სისტემური პრობლემა. ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა ფოთის 70-ე საოლქო საარჩევნო კომისიაში საჩივრების განხილვა 31 საჩივრიდან 2 საჩივარი დაკმაყოფილდა და ერთზე განცხადებელს უარი ეთქვა, დანარჩენი 28 კი განუხილველი დარჩა. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები კომისიის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან. ძირითადი პირდაპირ საჩივრები დაწერილი იყო კომისიის თავმჯდომარეების უფლებამოსილების და გადამეტებასთან დაკავშირებით, დაწერილი იყო საჩივრები დილის პროცედურების არასწორად ჩატარებასთან დაკავშირებით და ზეწოლის ფაქტებზე, რომელსაც ახორციელებდა კომისიის თავმჯდომარეები ჩვენ წარმომადგენლებზე ან დამკვირვებლებზე. მოხდა ამ საჩივრების განხილვა. აქედან 31 საჩივრიდან 28 საჩივარი განუხილველი დარჩა. გარკვეული ასე ვთქვათ უსაფუძვლობის გამო ზოგს არ ქონდა ჩადენის დრო იყო არასწორად მითითებული, ზოგის მოთხოვნა არ იყო მითითებული.
საჩივრების განხილვა ზუგდიდის 77-მე საოლქო საარჩევნო კომისიაში ხმაურის დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა. კომისიამ 9 საჩივარი განიხილა, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობის საჩივარი ინგლისის 94 უბანთან დაკავშირებით. არასამთავრობო ორგანიზაციამ უბნის შედეგების ბათილად ცნობა მოითხოვა, რასაც ხმაური და სიტყვიერი დაპირისპირება მოყვა. საოლქო საარჩევნო კომისიამ საერთაშორისო გამჭვირვალობის საჩივარი არ დააკმაყოფილა. ორგანიზაციის ზუგდიდის კოორდინატორი არ გამორიცხავს, რომ დავა სასამართლოში გააგრძელდება. საოლქო საარჩევნო კომისიამ დარჩენილი 8 საჩივრიდან 5 სრულად დააკმაყოფილა. საუბნო კომისიის წევრები ევროპული საქართველოსთან დისციპლინური პასუხისმგებლობა დააკისრა და შენიშვნებიც მისცა. კიდევ 2 საჩივარი ნაწილობრივ დააკმაყოფილდა. დიახ, იქ ნამდვილად იყო კექსის რეცეპტი, რომელმაც გამოიწვია ეს ასე ვთქვათ, გაუგებრობა. შემდეგ ხმის დათვლის პროცესი მიმდინარეობდა პირდაპირ ლაივში. ელოდნენ, რომ იქ იყო ჩაყრილი ზედმეტი ბიულეტინები და ბალანსი არ დაჯდებოდა და უბანი გაბათილდებოდა. ხელმოწერების რაოდენობა და კანდიდატების მიერ მიღებული ხმების რაოდენობას პლუს ბათილი ბიულეტინების რაოდენობა ბალანსი დაჯდა როგორც საჭირო იყო. საარჩევნო კომისიამ არასწორი გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ ფაქტი რაც დააფიქსირა ჩვენმა დამკვირვებელმა მოხდა რეალურად. დამკვირვებელმა ნახა როგორ ჩაყარა ერთ-ერთმა კომისიის წევრმა კონვერტები ძირითად საარჩევნო ყუთში, რაც ძალიან სერიოზულ და მნიშვნელოვან საარჩევნო დარღვევას წარმოადგენს, რაც ჩვენი შეფასებით არის საფუძველი იმისა, რომ მომხდარიყო შემაჯამებელი ოქმის გაბათილება, თუმცა საოლქო საარჩევნო კომისიამ სხვა გადაწყვეტილება მიიღო. ნომერ 77 ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიამ დღეს სხდომაზე განიხილა 9 საჩივარი, რომელთაგან 5 საჩივარი დაკმაყოფილდა და ეს იყო საიას მიერ დაწერილი საჩივრები, რამას ბიგვავა კონკრეტულად წარმომადგენელი. 2 საჩივარი ნაწილობრივ დაკმაყოფილდა, ეს იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან წარმომადგენლის მირანდა ესებუას მიერ დაწერილი საჩივრები მე-20 უბანზე, 2 საჩივარი, 2 არ დაკმაყოფილდა. ერთი საიასი იყო და მეორე გამჭვირვალობის 94 უბანზე, რაც კენჭისყრის შედეგების ბათილობას ითხოვდა, შესაბამისად უსაფუძვლობის გამო არ დაკმაყოფილდა. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. მაშინ აღნიშნულია, რომ ამერიკის საელჩო იზიარებს EUTOS სადამკვირვებლო მისიის წინასწარ დასკვანს, რომ 28 ოქტომბრის არჩევნები კონკურენტულ გარემოში ჩატარდა და პროფესიულ დონეზე იყო ადმინისტრირებული, რამაც ამომრჩეველს მისცა შესაძლებლობა გაეკეთებინა თავისუფალი არჩევანი. განცხადებაში ასევე წერია: ჩვენ ვიზიარებთ საერთაშორისო და ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების შეშფოთებას საარჩევნო პროცესებში არსებული ხარვეზების შესახებ, როგორიცაა შეუსაბამო ხერხებით ამომრჩეველთა მობილიზაცია და ადმინისტრაციული რესურსის არასათანადო გამოყენება. ხაზგასმით აღნიშნავთ მეორე ტურში ამ ხარვეზების გამოსწორების მნიშვნელობას. შეერთებული შტატები განაგრძობს საარჩევნო გარემოს ყურადღებით დაკვირვებას. მნიშვნელოვანია, რომ საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური ჩატარდეს საერთაშორისო სტანდარტებით შესაბამისად, რომელიც საშუალებას მისცემს ყველა მოქალაქეს თავისუფლად გამოხატოს საკუთარი ნება საარჩევნო ყუთთან, აღნიშნულია საელჩოს განცხადებაში. საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები აჭარაში დღეს მთავრობის თავმჯდომარემ შეაჯამა. თორნიკე რიჟვაძე დარწმუნებულია, რომ მეორე ტურში მმართველი გუნდის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი გაიმარჯვებს. მერაბ წულუკიძე ჩაგვართვება ახლა დეტალებით. მერაბ რა განცხადებები გაკეთდა მთავრობის ხდომაზე? დიახ, დღეს აჭარაში საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები ვრცლად შეაფასა აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ. თორნიკე რიჟვაძე აცხადებს, რომ მთავარი იყო ის, რომ დემოკრატიულ ვითარებაში ჩაიარა საარჩევნო პროცესმა და ეს აღიარეს საერთაშორისო დამკვირვებლებმა, რაც შეეხება შედეგს, რომელმაც ასე ვთქვათ ვერ გაამართლა სახელმწიფო გუნდის მოლოდინი. თორნიკე რიჟვაძე ამის რამდენიმე მიზეზს ასახელებს. პირველ რიგში მისი თქმით, ამის მიზეზი იყო ის, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ მოახერხა მხარდამჭერების მობილიზაცია და ის ვარაუდობს, რომ მეორე ტურისთვის პარტიული მენეჯმენტის ცვლილების ხარჯზე ქართული ოცნება შეძლებს მხარდამჭერების მაქსიმალურ მობილიზებას. თორნიკე რიჟვაძე ასევე გარკვეულ შეცდომებზეც საუბრობს, ის აცხადებს, რომ მიამიტობა იქნებოდა იმის თქმა, რომ მთავრობა, რომელიც 6 წელია ხელისუფლებაშია, შეცდომებს არ უშვებს. მისი თქმით, დაგროვდა გარკვეული პრობლემები და დარჩენილი 1 თვის განმავლობაში სახელმწიფო გუნდი მაქსიმალურად შეეცდება ამ პრობლემების გადაჭრის რეალური გზები, მაქსიმალური კომუნიკაციის ხარჯზე მიაწვდინოს მოსახლეობას. თორნიკე რიჟვაძე ასევე აცხადებს, რომ მოსახლეობას აქვს 2 არჩევანი, მისი შეფასებით ეს არის ერთის მხრივ თავისუფალი და ევროპული განვითარება და მეორეს მხრივ დაბრუნება ავტოკრატიულ რეჟიმში. ეს არის თორნიკე რიჟვაძის სიტყვები და ის დარწმუნებულია, რომ მეორე ტურში მოსახლეობა გააკეთებს იმ არჩევანს, რომელიც სასარგებლო იქნება ქვეყნისთვის.
ჩვენ პირველ ტურში ვერ შევძელით მობილიზება იმ ხარდამჭერების, რომლებიც ქართულ ოცნებას ყავს და უკვე ჩვენ მეორე ტურისთვის შევძლებთ მაქსიმალური მობილიზაციის, მაქსიმალური კომუნიკაციის ხარჯზე იმ შედეგის მიღწევას, რომელიც არა მარტო ქართული ოცნებისთვის არის მნიშვნელოვანი, არამედ ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. მე ამიტომა იქნება ვთქვათ, რომ არსებობს თავრობა ხელისუფლება, რომელიც 6 წელია ხელისუფლებაშია და შეცდომა არ დაუშვია. თუმცა მე ვფიქრობ, რომ არჩევანზე როცა მიდგება საქმე, ჩვენი შეცდომები იმ სხვა არჩევანთან მიმართებაში, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს შესთავაზეს, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი შეცდომები ნაკლებად არის, ნაკლებად აწუხებს მოსახლეობას. მე შეგახსენებთ, რომ აჭარაში საპრეზიდენტო არჩევნებში მმართველი გუნდის მხარდაჭერილმა და ოპოზიციის კანდიდატებმა თითქმის თანაბარი შედეგები აჩვენეს, ბათუმსა და ქაბულეთში ხმების უმრავლესობა მოიპოვა ოპოზიციის კანდიდატმა, დანარჩენ 4 მუნიციპალიტეტში კი სალომე ზურაბიშვილმა. მადლობთ მერაბ, ბათუმიდან მერაბ წულუკიძე გვერდებოდა. საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ დღეს საკანონმდებლო ორგანოში პირველი საპარლამენტო სესია იმართება, რა განცხადებებს აკეთებენ დეპუტატები, ამას სალომე ქოქიაშვილი გვეტყვის. სალომე, გისმენთ. დიახ, გამომდინარე იქიდან, რომ ეს იქნება არჩევნების შემდგომ სწორედ პირველი პლენარული სხდომა, უნდა ველოდოთ ალბათ სხდომათა დარბაზში საკმაოდ მწვავე დებატებს. მთავარი თემა კი ბუნებრივია ალბათ იქნება არჩევნები და კენჭისყრის პროცესის პირველი ტურის შეფასებები. რაც შეეხება იმ განცხადებებს, რომელიც ჯერ კიდევ სხდომის დაწყებამდე კეთდება საკანონმდებლო ორგანოში, ბუნებრივია მთავარი თემა ამ შემთხვევაში არის არჩევნები და ის რა შედეგები შეიძლება მოხვეს მეორე ტურს. ანუ მეორე ტურში რამდენად იქნება დამოკიდებული ქვეყანაში განვითარებული პროცესები ამა თუ იმ კანდიდატის გამარჯვებაზე ან დამარცხებაზე. მართლ გუნდში დღეს დარწმუნებულნი არიან იმაში, რომ მაგალითად ოპოზიციონერი კანდიდატის გამარჯვება სიკეთეს ქვეყანას არ მოუტანს. საპირისპიროში არიან დარწმუნებულნი მაგალითად საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც მიიჩნევენ, რომ სწორედ მათი კანდიდატი შეძლებს ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების განვითარების ხელშეწყობას. მოუწოდეთ ხელისუფლებას, შეეგუონ, იყვნენ მშვიდად, ნუ შეეცდებიან ვითარების დაძაბვას და შეწყვიტონ პროვოკაციული მოწოდებები იმის საუბარზე, რომ თითქოს და სამოქალაქო მიიქნება და ასე შემდეგ. ჩვენ ინტერესებში არ შედის ძალადობა, მე ჩემ კოლეგებსაც მოუწოდეთ, რომ ესეთი განცხადებებიდან თავი შეიკავონ. მათ შორის გედი ფოქაძის ახასიათებს ხომ ცოტა ესეთი ექსტრემალური განწყობების თითქოს და შექმნა, მაგრამ დამერწმუნათ, არ ჩვენი ბევრი კოლეგა ამაში დაგარწმუნებთ, და ზოგადად ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯები დაგარწმუნებთ, რომ ჩვენ არ ვართ მიდრეკილი და არ გვაქვს სურვილი ძალადობრივისკენ. სამოქალაქო ომის შესახებ ერთმა ჩვენმა დეპუტატმა გააკეთა და ეს არის მისი პირადი აზრი, გუნდის აზრი არის ის, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ქვეყანაში არ იყოს დესტაბილიზაცია, სანამ ჩვენ ხელისუფლებაში ვართ, ბუნებრივია ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა და ამას არანაირად არ დაუშვებთ და მე მგონია, რომ ქართულ საზოგადოებას ნამდვილად არ ეკადრება სამოქალაქო ომი. დიახ, ფაქტია ამ რომ კენჭისყრის შედეგების პირველი ტურის შემდგომ მმართველი გუნდი უკვე ფიქრობს მაგალითად იმაზე თუ სად იყო დაშვებული გარკვეული შეცდომები, სტრატეგიაში იყო ეს კომუნიკაციის ნაკლებობა საზოგადოებასთან თუ ასე შემდეგ, თუმცა ფაქტია რომ დღეს უკვე მმართველი გუნდის წარმომადგენელი დეპუტატები შინაგან საქმეთა სამინისტროსგან და მთავრობისგან ზოგადად საპარლამენტო სივრციდან ითხოვენ იმ კანონპროექტის უკან გაწვევას, რომელიც ქვეყანაში მარიხუანას კულტივაციას უკავშირდება. თავად მმართველი გუნდის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ ამ თემაზე საზოგადოება არასაკმარისად იყო ინფორმირებული, რაც გამოიყენეს მათმა ოპონენტებმა იმისათვის, რომ სრულ ინფორმაცია გაავრცელებინათ ამ კანონპროექტის შინაარსთან დაკავშირებით, გახდა თუ არა არჩევნების პირველი ტურის კენჭისყრის შედეგები იმის წინაპირობა, რომ პარლამენტთან ამ კანონპროექტის გაწვევის მოთხოვნა დამდგარიყო, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში, ამას დეპუტატები არ აკონკრეტებენ, თუმცა ამბობენ, რომ ამ ეტაპზე მათი ნაწილი, უბრალოდ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელთა ნაწილი ამ ეტაპზე ამ ნაბიჯს აუცილებლად მიიჩნევს. საზოგადოებაში არასწორად იქნა საზოგადოების ინფორმირება, რომ ეს არ იყო ვთქვათ პლანტაციების გაშენება, როგორც ჩვენ ოპონენტებმა გაავრცელეს, აქ იყო მხოლოდ სამედიცინო და კოსმეტიკური პროდუქციის დამზადებისათვის, მაგრამ მე ვფიქრობ, რადგან საზოგადოებისათვის ეს ნაწილიც მიუღებელია, უნდა იქნას ეს კანონპროექტი გაწეული.
ამ ეტაპზე როგორც გითხარით, საკანონმდებლები იკრიბებიან უკვე საკანონმდებლო ორგანოში და სულ ცოტა ხანში უნდა დაიწყოს პლენარული სხდომა. ეს არის როგორც გითხარით, პირველი სხდომა არჩევნების შემდგომ და ალბათ დიდი ალბათობით ჩვენ საკანონმდებლო ორგანოში საკმაოდ მწვავე პოლიტიკურ განცხადებებს უნდა ველოდოთ. მადლობთ სალომე ქოქიაშვილი გვერდებოდა პარლამენტიდან. ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს შულმოკლულმა მშობლებმა საგანგებო ბრიფინგი გამართეს. მათი თქმით, ერთიანდებიან იმისთვის, რომ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმი არ დაბრუნდეს. მდარო ბაგიძის დედა მოუწოდებს მოსახლეობას ქართული ოცნების მიმართ არსებული სამართლიანი წყენა გვერდზე გადადონ, მივიდნენ არჩევნებზე და კიდევ ერთხელ დაამარცხონ ნაციონალური მოძრაობა. პრესკონფერენციაზე განცხადება გააკეთეს ზურაბ აზეგაშვილის და სულხან მოლაშვილის ოჯახის წევრებმაც. მათი თქმით, ყოფილი ხელისუფლების მმართველობაში დაბრუნება სამოქალაქო პირისპირების მომტანი იქნება. 2012 წელს მოვიტანეთ ჩვენი დიდი ბრძოლით, სისხლით მე ვიტყოდი, ბრძოლით 2012 წლის გამარჯვება. და დღეს ჩვენ დგევართ უკვე რეალურად იმ საშიშროების წინაშე, რომ ჩვენს ქვეყანაში ბრუნდებიან ჯალათები. სწორედ თქვენ მინდა მოგმართოთ, ჩემო თანამებრძოლებო, მართლაც რამდენი ვიბრძოლეთ ერთად, გავიხსენოთ ის უბედურება, რაც გვჭირდა. შემოგხედეთ ჩვენ და გაიხსენეთ ჩვენი ტრაგედიები. რამეს გეტყვით, რომ უცბად წარმოვიდგინე ესეთი ამბავი. დაინიშნა პრეზიდენტად აირჩიეს ვაშაძე, რომელიც ავანსად ამბობს, რომ ჩამოთვალა გვარები, მე აღარ ჩამოთვლა ამას გამანთავისუფლებო და მე წარმოვიდგინე ესეთი ამბავი. დედა გადამეცვალა, მამა, ძმა, მეუღლე, მაგრამ ჩემმა შვილმა უცბად, აი წარმოვიდგინეთ, რომ მისი განთავისუფლებული ხალხი ქორწილში შემხვდა. მე თამაზ მოლაშვილს შვილთან მამას ეს შეხვედრა როგორ დამთავრდება? ეს მუქარა არ არის ხალხო. იმ დროს, როდესაც გაგიჟებული ხარ შვილის სიკვდილით, იქ მერე ვინ რას მოიმოქმედებს? ეს ნუ რავი დაგეგმავს წინასწარ, რომ ასე იქნება და ისე იქნებაო. კიდევ ვიძახი მე, რანაირად უნდა შევხედო მე მას იმ განთავისუფლებულ პიროვნებას. არ დავუშვათ, რომ ნაციონალები მობრუნდნენ. ვაშაძე მოდის იმ დევიზით, რომ გაანთავისუფლოს მკვლელები. მათ შორის არის ჩემი ძმისშვილის მკვლელი საათზე. როგორ შეიძლება, რა თქმა უნდა, ალბათ იქ არ დაუსახელებია, მაგრამ სოსანაშვილსაც გაანთავისუფლებს, რომელმაც დაიქირავეს და ასეთი სასტიკი მკვლელობა ჩაიდინა. თბილისის საქალაქო სასამართლოში ზაზა სარალიძის და მალხაზ მაჩალიკაშვილის ადმინისტრაციული საჩივრის განხილვა გადაიდო. პროცესის გადადების შემდგომლობას ხდომაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ დააყენა, რადგან სამინისტროს წარმომადგენლების განმარტებით შესაბამისი დოკუმენტაციის მომზადება ვერ მოესწრო. შინაგან საქმეთა სამინისტრო დოკუმენტაციის წარსადგენად, სადაც კარვების გაშლის დაუშვებლობა იქნება დასაბუთებული ვადა 15 ნოემბრამდე განესაზღვრა. მანამდე ზაზა სარალიძემ მოსამართლეს მიმართა და იმედი გამოთქვა, რომ კარვის გაშლის უფლება მიეცემა. შინაგან საქმეთა სამინისტროს და საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის წინააღმდეგ სარალიძემ და მაჩალიკაშვილმა სარჩელი შეიტანეს, ისინი პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე კარვის განთავსების შესაძლებლობის შეზღუდვას ასაჩივრებენ. შესაძლებლობს, რომ მათ ამოიღეს რაღაც ოპერატიული ინფორმაცია, თურმე ეს მოხდა სხდომამდე 1-2 დღით ადრე, გუშინ მიმართეს განცხადებით და დღეს სასამართლოს მოუწია სხდომის გადადება. არანაირი უფლება შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ ხელი შეუშალოს მოქალაქეს მშვიდობიანი ფორმით ისეთ ადგილას, სადაც არ ხდება ტრანსპორტის გადაადგილება კარვის გაშლაში, ეს რამეს არ იცნობს ჩვენი კანონმდებლობა. ეს არის სპეციალურად გაკეთებული ყველაფერი, დრო გაჭიანურდეს მაქსიმალურად და ისევ გაიწელოს ამ კარვების გაშლის თემა. ფაქტიურად განუსაზღვრელი ვადით არის გადადებული პროცესი. 15 ნოემბერს გვექნება ინფორმაცია, როდი ჩაინიშნება განხილვა. ნინოწმინდის და ახალქალაქის მაჟორიტარ ენზელ მკოიანის ძმა მარტი მკოიანი აბცელებს სათვალთვალო კამერებით გადაღებულ ვიდეო მასალას, სადაც მისი თქმით ჩანს, როგორ ხევენ და აზენებენ მკოიანის ოჯახის კუთვნილ ბენზინ გასამართ სადგურზე. გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლები სალომე ზურაბიშვილის სააგიტაციო მასალას ახალქალაქის მუნიციპალიტეტში გამთავრებულ მოვლენებთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა, ასევე ნინოწმინდის და ახალქალაქის მაჟორიტარმა ენზელ მკოიანმა პარლამენტის წევრის თქმით, ინციდენტი, რომელიც ახალქალაქში მოხდა ნაციონალური მოძრაობის და გრიგოლ ვაშაძის შტაბის წევრების მიერ ორგანიზებული და მართული პროვოკაცია
ოპერაცია იყო. როგორც კოიანი ამბობს, აღნიშნული ფაქტი დასტურდება ვიდეო მასალითაც. ახალქალაქის მუნიციპალიტეტში მომხდარ ინციდენტში ოპოზიცია ქართული ოცნების მხარდამჭერებს ადანაშაულებს ინციდენტის დროს მოძრაობის ძალაერთობაში შეუთხი აქტივისტის საავადმყოფოში მოხდა გაერთიანებული ოპოზიციის შტაბთან მომხდარ ფაქტს სამართალდამცველები უკვე იძიებენ. მოსამართლეებთან გასაუბრება გრძელდება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. საბჭოს წევრები დღეს 7 კანდიდატს მოусმენენ, მათ შორის არიან გახმაურებული საქმეების მოსამართლეები და ასევე მოსამართლე დანიშნა სურს მოქმედ პროკურორის რეზო ნადოის. პროცესს ჩვენი კორესპონდენტი გიორგი კოპერიძე აკვირდება და ახლა ის დეტალებით პირდაპირ ეთერში ჩაგვართვება. გიორგი, გისმენთ. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები ამ წუთებში კითხვებს უსვავენ მოსამართლე ზაზა მარტიაშვილს, რამდენიმე წუთის წინ კი დასრულდა მოსამართლე გიორგი არევაძესთან გასაუბრება. ის არაერთი გახმაურებული საქმის განხილველი მოსამართლეა, მათ შორის მას გამამტყუნებელი განაჩენი აქვს გამოტანილი ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის მიმართ სანდრო გირგვლენის საქმეზე გასამართლებული პირების შეწყალების საქმესთან დაკავშირებით. გიორგი არევაძეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრთან აწილმა და ასევე ჟურნალისტებმაც ვკითხეთ ამ გახმაურებულ საქმებთან დაკავშირებითაც, რაზეც არევაძე ამბობს, რომ მან გადაწყვეტილება მიიღო საქმეში წარმოდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე და ვერც სხვა მოსამართლე ამ მტკიცებულებებზე დაყრდნობით სხვა გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდა. ასევე დღევანდელ გასაუბრებაზე წარმოდგენილი იქნება სხვა რეზონანსული საქმეების განხილველი მოსამართლეებიც, მაგალითად ნიკოლოზ მარგველაშვილი, რომელსაც დემირელის კოლეჯის ყოფილი მენეჯერის მუსტაფა ემრე ჩაბუქის წინა საექსტრადიციო პატიმრობის საკითხი აქვს განხილველი, ასევე ჩაბუქის საკითხი აქვს განხილველი. დღევანდელ გასაუბრებაზე წარმოდგენილ კიდევ ერთ კანდიდატს ხატია არდაზიშვილს, თუმცა ის ამ შემთხვევაში ეხილავდა ლტოლთა სამინისტროს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, რომლითაც ჩაბუქს არ მიენიჭა ლტოლვილის სტატუსი. ასევე დღევანდელ კონკურსში მონაწილეობას ღებულობს მოქმედი პროკურორი რეზო ნადოი, რომელიც წარსულში იყო მოსამართლე, თუმცა შემდეგ იყო არაერთი გახმაურებული საქმის პროკურორი, მუხროვანის ამბოხის საქმის და ასევე ზურაბ ჟვანიას დაცვის წევრების საქმის პროკურორი. უკვე 10 წელი მისრულდება, რაც მოსამართლე ვარ და ვფიქრობ, რომ მაქვს იმისი რესურსი, რომ და ამბიციაც ვფიქრობ უნდა მქონდეს, რომ ჩემი ასე ვთქვათ, უფლებამოსილება განახორციელო თბილისის სააპელაციო სასამართლოში. უნებრივია ეს გადასაწყვეტია იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. ეს შეიძლება იყოს ზოგ შემთხვევაში ვინმე სურვილი, რომ კიდევ უფრო მაღალკვალიფიციური ყოფილიყო დასკვნა ჩემი, თუმცა ვფიქრობ, რომ თუ გაეცნობოდნენ ყველა პასუხს მიიღებდნენ ამ გადაწყვეტილებაში. სხვა შემთხვევაში თუ ვინმე არ ეთანხმებოდა ჩემს გადაწყვეტილებას, მიმაჩნია რომ მათი დასკვნა არასწორია. გავესაუბრებით 7 კანდიდატს. მოქმედი პროკურორი ბევრი მონაწილეობს კონკურსში. არაერთი უკვე იყო გამოსული გასაუბრებაზე. მოთხოვილი გვაქვს 5 საქმე ყველა კანდიდატზე, რომელიც არის ყოფილი მოსამართლე, ამის შესაძლებლობას გვაძლევს მათი განხილველი საქმეები და შესწავლილი გვაქვს ეს საქმეები. კონკრეტულ საქმეზე ანგარიშის მოთხოვნა მოსამართლისთვის შესაძლებელი არ არის, თუმცა მათ შორის გახმაურებულ საქმეებზე, როგორც ამას ეძახიან საზოგადოებაში და იმ მაღალი ინტერესის მქონე საქმეებზე, ბუნებრივია ესმის კანდიდატებს კითხვები იმ ფარგლებში, კიდევ ერთხელ ვამბობ, რა ფარგლებსაც, რის საშუალებასაც გვაძლევს მოქმედი კანონმდებლობა. კონკურსში საერთო ჯამში 80 კანდიდატი მონაწილეობს, ვაკანტური თანამდებობა კი 53-ია, მათ შორის არიან ისეთი პირები, რომლებსაც სურთ მოსამართლე დანიშნა, ასევე მოქმედი მოსამართლეები, რომლებსაც სურთ კოლეგიის ამ პალატის შეცვლა. მადლობთ გიორგი კოპერიძე საუბრობდა ღია ეთერში. თბილისის ზოოპარკში სპილო გრანდისთვის ეშვის ამოღების ურთულესი ოპერაცია მიმდინარეობს. ოპერაციისთვის თბილისში სამხრეთ აფრიკიდან ცნობილი ვეტექიმი გერარდ სტინგამბი და ანესთეზიოლოგი ადრიან ტორდიფი ჩამოვიდნენ. მარიკა შალიკაშვილი იმყოფება ზოოპარკში და ის ახლა ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. მარიკა, გისმენთ. დიახ, სპილო გრანდისთვის ურთულესი ოპერაცია ეს არის ეშვის ამოღების ოპერაცია. დაახლოებით 9 საათის წინ დაიწყო, მანამდე უცხოეთიდან ჩამოსულმა ანესთეზიოლოგებმა მას გაუკეთეს ანესთეზია და დაახლოებით 9 საათის განმავლობაში ექიმები იცდიდნენ, რომ ემოქმედა ანესთეზიას და სპილო გრანდი დაეწვინათ და შემდეგ უკვე დაწყებულიყო ოპერაცია. დღეს BBC-ს გადამღები ჯგუფი არის ჩამოსული საქართველოში სპეციალურად ამ ოპერაციის გადასაღებად და მომზადდება დოკუმენტური ფილმი, ერთ-ერთი სერია გადაცემიდან ცხოველთა ოპერაციები და სწორედ ერთი სრული სერია 60 წუთი
მიეძღვნება სპილო გრანდის ოპერაციას, რომელიც სტარდება საქართველოში. ეს არის ურთულესი ოპერაცია. სპილო გრანდი, როდესაც თბილისის ზოოპარკში ჩამოიყვანეს, მას 2 ეშვი ჰქონდა დაზიანებული. ერთ-ერთი ეშვის ამოღების ოპერაცია ჩატარდა 2014 წელს. ეს იყო ურთულესი ოპერაცია, რომელიც 11 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. საბედნიეროდ ოპერაცია წარმატებით დასრულდა. დაგეგმილი იყო, რომ უკვე 2015 წელს გაკეთდებოდა მომდევნო ოპერაცია, ის ოპერაცია, რომელიც დღეს სტარდება, თუმცა 13 ივნისის სტიქიის გამო ოპერაციის გაკეთება 2015 წელს ვერ მოხერხდა. ოპერაცია ტარდება დღეს. სავარაუდოდ, როგორც ექიმები ამბობენ, ის გაგრძელდება 6-დან 11 საათამდე და ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება, რომ ოპერაციის დასრულების შემდეგ უკვე სპილო ფეხზე წამოდგეს. სწორედ მისი ფეხზე წამოდგომის შემდეგ ჩაითვლება, რომ ოპერაციამ წარმატებით ჩაიარა და სპილო გრანდი უკვე თავს კარგად გრძნობს. ჩვენი სპილო გრანდი დაიბადა 1995 წელს, შესაბამისად არის 23 წლის და შემდეგ მოსკოვის ზოოპარკიდან იქნა გადაყვანილი ერევნის ზოოპარკში, ჯერ კიდევ პატარა იყო. მაშინ სწორედ მაშინ შემთხვევა რაღაცა ინციდენტი, რომლის შედეგადაც მას დაუზიანდა 2 ეშვი, მოუტყდა და შემდეგ უკვე დაიწყო ესეთი არასასურველი პროცესები, ანუ ეს 2 დაჭირქდა, განვითარდა, შეიქმნა გარკვეული ინფექციის კერა. სპილო გრანდის ოპერაციას BBC იღებს, მათ დაიწყეს ახალი სერიალის გადაღება, სახელწოდებით დიდი ცხოველების ოპერაციები და ჩვენი სპილო იქნება ამ სერიალის ერთ-ერთი მთავარი გმირი. მის ისტორიას მიეძღვნება ერთი სრული ეპიზოდი, სადაც მოგვიყვებიან იმის შესახებ, თუ საიდან როგორ აღმოჩნდა თბილისის ზოოპარკში სპილო და რა პრობლემებთან უწევს მას გამკლავება. ინდოელი სპილო გრანდი არის 23 წლის, ის 2014 წელს თბილისის ზოოპარკში ჩამოიყვანეს ერევნიდან და ის უკვე რამდენიმე წელია იმყოფება აქ. მას ყავს მეუღლე მალკა, რომელიც მის გამოჯანმრთელებას გვერდზე ვოლიერში ელოდება და ამის შემდეგ უკვე მოხდება ამ 2 სპილოს შეჯვარება. მადლობთ მარიკა, ეს მარიკა შალიკაშვილი იყო. ბრიუსელში ნატო-რუსეთის საბჭოს ხდომა წლის განმავლობაში უკვე მეორედ გაიმართება, შეხვედრა ელჩების დონეზე ჩატარდება. გავრცელებული ცნობით განხილვის მთავარი თემა საშუალო რადიუსზე მოქმედი რაკეტების ლიკვიდაციის შეთანხმებიდან ამერიკის გასვლის გადაწყვეტილება იქნება. ალიანსის მოკავშირეება ბოლო დღეების განმავლობაში შიდა კონსულტაციები გამართეს. ნატოს სურს, რომ ახალი გამალებული შეიარაღების თავიდან ასარიდებლად რუსეთმა მეტი გამჭვირვალობა აჩვენოს. ნატო-რუსეთის საბჭოს ბოლოს ხდომა 11 მაისს ჩატარდა და დღის წესრიგის მთავარი თემა უკრაინის კონფლიქტი და სამხედრო რისკების შემცირება იყო. ამერიკის შეერთებული შტატები საუდის არაბეთის კოალიციას იემენში ავიაიერიშების შეწყვეტისკენ მოუწოდებს. ამის შესახებ სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ განაცხადა. ამერიკის შეერთებული შტატების პირველი დიპლომატის თქმით, ახლო აღმოსავლეთის ქვეყანაში არსებული ვითარების გამოსწორების მიზნით მოლაპარაკებები მესამე ქვეყანაში უნდა გაიმართოს. ამასთან პომპეოს თქმით, ქვეყანაში დემილიტარიზებული ზონები უნდა შეიქმნას. იემენში ამბოხებული ჰუსიტების და ხელისუფლებას შორის შეერაღებული დაპირისპირება 2014 წლის შემდეგ მიმდინარეობს. ხელისუფლება საუდის არაბეთის კოალიცია საჰაერო ოპერაციით ეხმაერება. ავღანეთში ტერაქტის შედეგად სულ მცირე 7 ადამიანი დაიღუპა, 5 კი დაშავდა. აფეთქება ქაბულის სიახლოვეს მოხდა. თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი ცენტრალური აზიის ქვეყნის ყველაზე დიდი ციხის შესასვლელთან აიფეთქა. როგორც ცნობილია, თავდასხმის დროს ციხის თანამშრომლები სავსე ავტომობილი დაზიანდა და მასში მყოფები დაიღუპნენ. ადგილობრივი მედიის ცნობით, ავტომობილში ციხის ქალი თანამშრომლებიც იმყოფებოდნენ. მომხდარზე პასუხისგებლობა ჯერ არც ერთ რადიკალურ დაჯგუფებას არ აუღია, თუმცა აღნიშნულ საპყრობილეში მოძრაობა თალიბანის ასობით წევრი იხდის სასჯელს. საქართველოს ნაკრების საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებულია. საქართველოს ფუტსალის ნაკრებმა ლატვია 5-2 დაამარცხა და ქალაქ იელგავაში ანატოლი პონომაროვის სახელობის ტურნირის მთავარი პრიზის გამარჯვებული გახდა. პირველ შეხვედრაში მასპინძელი ლატვია მოლდოვასთან 0-1 დაამარცხა. ჩვენმა ნაკრებმა კი მოლდოველებს 6-2 ზლიეს და ტურნირის მოგებისთვის მასპინძლებთან ათვადელ ასათიანის გუნდს ფრედს ყოფნიდა. საქართველოს ნაკრებმა ეს შეხვედრაც დამაჯერებლად ჩაატარა და 5-2 მოიგო.
1-დან 5 ნოემბრის ჩათვლით სახვითი ხელოვნების მუზეუმი მოდის კვირეულს Mercedes-Benz Fashion Week სუმას პინძლებს აღნიშნულ საკითხზე ორგანიზატორებმა პუბლიკაში გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრეს და მედიას კვირეულის დეტალები გააცნეს. მოდის კვირეულის მერვე სეზონზე ორი ახალი პროექტი Binexti და Art Georgia ჩატარდება. კვირეულის ფარგლებში 40-მდე დიზაინერის ჩვენება მოეწყობა და მასტერკლასები გაიმართება. კვირეულის მთავარი სტუმარი ლეგენდარული იაპონელი არტისტი და დიზაინერი ჰიროში ფუჯივარა იქნება. და გამოშვების ბოლოს ტრადიციულად გადავინაცვლოთ ნაშვადღების სტუდიაში, სადაც ნინცა ორჯონიკიძე გველოდება. ნინცა, მოგესალმებით. რა თემებზე გაამახვილებს დღეს ყურადღებას გადაცემა? მარია, მოგესალმებით. ჩვენ გვპირდებით ძალიან საინტერესო და მრავალფეროვან გადაცემას. ჩვენ სტუმრად გვეყოლება რეპროდუქტოლოგი და ვისაუბრებთ ასევე უშვილობის ფსიქოლოგიურ მიზეზებზე. გადაცემის მეორე ნაწილში კი უფრო გავხალისდებით და სტუმრად გვეყოლება Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულის დიზაინერები ლაკო ბუკია, ჯაბადია სამიძე და სხვა მრავალი. ამიტომ აუცილებლად დარჩით ჩვენთან ერთად. ჩვენ სულ მალე შემოგიერთდებით. გმადლობთ ნინცა წარმატებული ეთერი. მოამბე ამით დასრულებულია. მე 15 საათს დაგიბრუნდებით დროებით.